Acıbat Magazalını bit mümkün kısmına. Ben şimdi orası bit. Konis rayon sokul gördüden sonra tezgahla gebuldu. Banak iyi sadık bu banak iyi. Arım sorgun zaten sadık sin zura. Daha seve? Daha seve? Olsun kavar yer. Sinema sevse de gönül kalbis pontu. Sonra tezgahla gebuldu. Sadık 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 და თქვენ თუ რამე ჩამოიდან თქვენ რა პროგრამით ხალხს ჩამოსვლით? მე გასაფაშები. გიტარები, ფევრი გიტარა არის. კი, ორი ხელოვანი ხალხი ხარ. მოგელები სწავს მოთამაშეების ვარდას. მოდი მაშინ ხელა ჩავს გავმარ. ჯოს! გავმარ. ჯოს! გავმარ. ჯოს! და ეს რა ხდება? ამოჭე. აქ ხე. აქ ჩურჩული არ შეუძლია. ასეს ბუჩქები ნახავენ მირონდელ მე დღეს პირველად ვარ ახლა, პირველად არ ვარ. ალბათ ვარ მეოცე. მაგრამ ო, ახლა ჩამოსვლაზე ახალი დაბესილებები, ახალი შექმნილები და თან ის რომ სენს გვერდით ყოფი ადამიანები პირველად ახლობენ ამ ადგილს, არის ძალიან ესეთი დიდი სიხარული, როდესაც მათ ახებდეთ ხედავთ რაღაც ისეთ ნიშნებს, რომ ეს არის ადგილი, სადაც შეიძლება უდიდესი სიამოვნების მიღება რა. ამიტომ მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს გააკეთა, ვინც საშუალება მოგცა, რომ ერთად დამგარიყავით საქართველოს ყველა კუთხიდან 10000 ახალი. აბეჭდი ხელი და გვეთქვა რომ საქართველოს გაძლიერება არის სწორედაც ამ ახალგაზრდების ვალი და მათი არა ხვანდელი და ზეგინდელი და არამედ დღევანდელი სახელმწიფო 3.0. ჰახშევანდი გალიაში გისოსებთან მეოცნევე ჩიტი ცივი წრემლით ვაში მარტო სიხარ სიყვარულო და როგორც ნიც გადევს ფასი ლაშვარდებთან ვეღარ ხუმრობ გაგიჟების აგაქვს შანსი გაბღენძირი იმპერია ოვაცია მარში აღარ გატარებენი ახსმის მამოსვლის არგაცაშვი ანუ ჩართვა მეკარზე ბაღნები შემოდიან რა ამას რა ქვია ბატა ჩემი ხეული გადარეული გელოდება შენ ვარ ეს ნეული და ტრე მარტო ეული მე ვიფიქრე რომ ახალ თელი წელს განმავლობაში რაღაც გავერიდები და წამოვა და
რამოდენიმე მე მეგობარო, უბრალოდ 9000 მეგობარო გამოთქვასული ამ ყამ სოფელში რა. არა, ბანაკი არა. არა, რა შუაში არა ბანაკი, ბანაკი ამოვედით ისე დასასვენებლად. აღიარებით ეხლა მოტრო აღიარებით შენებაა და მოკლედ 9000 მეგობართან ერთად აქტიური დასვენება. ოკეი, აკეთ, აკეთ, აკეთ დამანახევია. 9000 მეგობარიდან არის ერთ-ერთი. მართლა ჩვენი საჭველი გამოდივარ. აი, ხა ხაჭაპურში დულობ ხარ. რა შუაში რა ბანაკი, რის ბანაკი კაცო. ლობი უგვაქ იქ რაღაცა ყვა, ჩვენ თვითონ ხარშავ, ჩვენ თვითონ ვაკეთებთ. აი, გოგო შოკოლადიდან აი ხა, უკვე დაიწყო. აი არ ჯერა შაი ნახე სადაგოთი აი აგება რა თქმა უნდა დავინახე აულა პარაგით არ ფულათ არის ის არავინ გამოდისა მოიცა მოიცა ბორმოს მოიტონა ჩემი წაიღე ჩემიც და ძალიან უსწავლეთ ხარ რა მითხარი არ გიძახ ავიდა თაგი დავდე ერთი დამეთ ხო საიდან ხარ საგერი საგერი სად მიდიხარ ეხა მიდივარ კიჩხაზე ხო ხო მე რა მოვოდინი გასანო შენ ესეთ მაგარი ადგილია კი სა როგორც ფოტოები ძვიცი კარგი ადგილია და ველოდები რომ თან გიყიდო შენ უკვე დაიღარა თუ რატომ წევ ხარ შეურაცხა აჰა კაცო დიდი რატომ აბანო სიმია და მე რა ჩავდე მიდი ერთი რაგარია დაიე მაგაზი აბა კი გამხედე რაგარი იყო ძალიან მაგარია რატომ კანკალე აი ეს ფოტოები ჩაჩაპა დაგრეთობენ არეთობია აი ბავშვებს ბავშვ დროებში ზევით არავიდე ჩაჭი ზამთარი ბავშვები არიან არა ვიტომ იყვას ახალცი ხერომ ნევრი მოდის კარტოფილი ვარცი შეყვარებული მყავს მაინც არა ყოველი ო აი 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 ეს ჩვენი ბეჭების გამხსნელი თუ რა ქვია მას მხსნელი როგორ მოგეწონა? ოხ, დაფრინდა წაში ვარ. კი. წყლებს თუ კი ეს მასვენებავს. რა მოხდა შეკალო? მომენტი შეკალო. მომენტი შეკალო მოსვენება. დაი. ნუ, ნაკუბარია, დავი პირველი ვაი. მაგვილი ქიგრა დაიტარე. ბრავო, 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 ბრავო. აა ეს არის რაღაცა საშუალო რაღაცა. აა, მე მაინც არ მომაგარია. მოსამ ნამინა პოჩი. ანუ ის ნიჭო გამხანა ხანდა.
Mojca. A ja bym mógł patrzeć, a